ვარ აზიელი, კავკასიელი, მე ერთ ევროპული აგუნდავს გენები, არა ვარ მთიელი, ცკადა მთიელი, მე არც მომთაბარეთ არა მაქვს წესები, ვინა ვარ? იფიქრებთ, ალბათ გაიკვირვებთ და რაც აქ გაიგებთ, ოდნავ გაიღიმებთ. დავიწყებ თავიდან, ცოტა დროს გავიყვა, სულ მცირე სტროფებით აზრამდე დაგიყვართ. აზიას მართელობით ეგვიპტეს, კვლავ და მეფეები ღმერთკაცთა მემკვიდრე. ცალკოტი გვერგო და ვახარეთ გვაზები, ჩვენთან იჯერდება მათ შორის კვარცხლბეკი. როცა ამერიკა ერთ უთში ომობდა, კახეთს ამოზრდილი ჭადარი ულომობდა და როცა მსოფლიოს არ ქონდა ანბანი, ჩვენთან იღწეოდა გმირების აყვანი. როცა ისტორიას იფლივდნენ ჯოხებით, გვქონდა მატიან სამართლის კოდექსი. არ გვინდა აზია და არც კავკასია, არ გვინდა ხელყოფა სხვა ხალხზე მტერობა. რაცა გვაქვს ქვეყყოფა, თავმდაბლად მივიღებთ თქვენ დროებითობა, ჩვენ მარად კვირინგზე ვინა ვართ ქართველნი. ესაა ერთობა, ომებში გამოზრდილთ, ხორდი არ გვეტყობა. ამ ერთი წერტილით შეიქმნა აზია, შეიქმნა ევროპა და თვით კავკასიაც. მიდი დაგაბედე, გვიწოდე მთიელი, უიცად ჩაგთვიან თვით გადამთიელნიც მრავალნი დაეცნენ ტიტანთან ბრძოლაში, ბევრი იმპერია ჩავკარგეთ ბოლაში. ჩვენთან დაილეცა მძლევალთა ძალები, ვაჟების მხარდამხარ იბრძოდნენ ქალებიც. არ ვართ აზიელნი, არც კავკასიელნი, არც ევროპელობა არ მოგვდევს გენებში, ჩვენა ვართ ქართველნი, ეს სულ სხვა სენია, ფრთით მირონცხებული უკვდავი გენია.